საჯარო სერვისის გაუმჯობესების სფეროში ერთმანეთს გამოცდილებას უზიარებენ გაეროს წევრი ქვეყნები ფორუმზე, რომელსაც საქართველოს დელეგაციაც ესწრება. სახელმწიფო სერვისის გაუმჯობესებისთვის საქართველოს დელეგაციამ ვიზიტის ფარგლებში სპეციალური ჯილდოც მიიღო. მსოფლიოში ყველაზე პრესტიჟული საერთაშორისო აღიარება საქართველოს სახელმწიფო შესყიდვების ელექტრონული სისტემის და იუსტიციის სახლებისთვის მოიპოვა. რამდენიმე ქვეყანამ უკვე გამოთქვა საქართველოს იუსტიციის სახლების მსგავსი პროექტების განხორციელების სურვილი. დელეგაციები ფორუმზე ასევე ვიჟელებენ საჯარო სექტორში კორუფციასთან ბრძოლაზე, გამჭვირვალე და მოქალაქეზე ორიენტირებულ მართლობაზე. შესაძლებლობა გვექნება, რომ დეტალურად გავაცნოთ მონაწილე სახელმწიფოებს ჩვენს მიერ გატარებული რეფორმები, ფართო სპექტრი ამ რეფორმების, რაც მოიცავს როგორც იუსტიციის სახლების კონცეფციას და ზოგადად სახელმწიფოს მიერ სერვისების მიწოდების კონცეფციას, ასევე ანტიკორუფციულ ღონისძიებებსაც, რომელიც განვახორციელეთ. დღის ბოლოსთვის შევიმუშავებთ რეკომენდაციებს, რომელიც გამოყენებადი იქნება გაეროს ყველა წევრი სახელმწიფოსთვის. იუსტიციის სახლმა გაიმარჯვა გაეროს ნომინაციაში სახელმწიფო სერვისების გაუმჯობესება. იუსტიციის სახლი აღიარებული იყარის 2011 წლის საქართველოს საუკეთესო რეფორმად, ასევე გამარჯვებული აქვს ნომინაციაში ახალი ქართული ბრენდი და აქვს საოხმარებლო კმაყოფილების საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი.